დღე მე-12, შესყიდვა მე-12, დღეს არის 12 ივნისი. ბიტკოინის ფასი ამ მომენტისთვის არის 107 900. ვამატებთ დღეს 5 დოლარის ბიტკოინს, როგორც წინა 11 დღის განმავლობაში, ვინც პირველად გვიყურებთ, მათთვის ვიტყვი, რომ ვყიდულობთ 4 წლის განმავლობაში ყოველ დღე ბიტკოინს DCA მეთოდის დახმარებით. და გაჩვენებთ რა შედეგი იქნება 4 წლის შემდეგ და მოკლედ ჩემი სხვა ვიდეოებიც რომ ნახოთ, მთელი საუბრები არის ამ და სხვა ეკონომიკურ ფაქტორებზე და თუ გადახვალთ გამომიწერთ, მომისმენთ, ძალიან საინტერესო კონტენტს წააწყდებით. მოკლედ დავიმატოთ დღევანდელი დღის გეგმა. განხორციელდა შესყიდვა როგორც ხედავთ. დღეს დავდებ ერთ ვიდეოს ჩვენი მაყურებლის კითხვაზე, არა უფრო თავის პოზიციაზე გავცემ პასუხს და როგორც კი მოვიცლი ჩასაწერად აუცილებლად მოვპასუხებ და საინტერესო თემაა გრიდ ბოტები. ბოტები ზოგადად ჩემი საყვარელი მიმართულებაა კრიპტოში და ტრეიდინგის მიმართულებით, როგორც ასეთი მე ტრადიციულ ტრეიდერად თავს არ მივიჩნევ ბოტები ალგორითმებზე მორგებული სხვადასხვა პროგრამირების სკილების გამოყენებით, რაც ჩემი მიმართულებაა, მაგას შეეხება ასე თუ ისე და გავცემ პასუხს და ვისაც გაინტერესებს ეს თემა, შეგიძლიათ დაელოდოთ და მოусმინოთ აბა დროებით და წარმატებები.